დღეში. Თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნანიკო ვარ ხაზარაძე. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ. მე ვარ თამთა გაზაშვილი, ვნახოთ რა თემები გელოდებათ 18 დეკემბრის იმედის დღეში. რატომ ხვდებით აკრძალულ პოლიეთილენის პარკებს სავაჭრო ობიექტებზე? ეგ დაბალმიკრონია. 1 ოქტომბრიდან კანონმდებლობა შევიდა ძალაში. იცით ამ კანონმდებლობაში? რა თქმა უნდა ვიცით. მიუხედავად ამისა მაინც. ნუ ვიყენებთ აი შეხედე იმაში ვაფენთ ხან ჩვენ გჭირდება. ეს ხო 15-ზე ნაკლებია. რაც ეს ძველი დარჩენილი პარკი. აი ეს პარკი. ამასაც იყენებთ. აღარ ვიყენებთ. მზად არიან თუ არა მწარმოებლები ახალი რეგულაციისთვის? ხო 10. ერთ კედელი არ უნდა იყოს 15-ზე ნაკლები. ესე იგი სტანდარტს არ აკმაყოფილებს. რატომ ვერ აკონტროლებს სახელმწიფო აკრძალული პოლიეთილენის პარკების მიმოქცევას? და დააჯარიმდეს თუ არ არის ეს 15 მიკრონი არ თვითონ ვინც არის მომწოდებელი, ისინი უნდა დაჯარიმდნენ მაშინ. ნახეთ რისკ ფაქტორში. შეცვლილი კანონმდებლობის პირველადი შედეგი. ეს იყო ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. იმედის დღეში ასევე ნახავთ. ზუკა ხუციშვილის სცენაზე ბრუნდება. თუ რა პროგრამით წარსდგება მსმენელის წინაშე, სწორედ ამას ჩვენთან იმედის დღეში გაიგებთ. საახალწლო წიგნის ფესტივალი ახლოვდება, ბუნებრივია ყველა საინტერესებს, რომელი წიგნი იქნება წარმოდგენილი. მარიამ ჯანელიძე ერთ-ერთი გამორჩეული თარგმანის შესახებ ისაუბრებს. ფონდი ცხოვრება მშვენიერია 3 სიცოცხლის გადასარჩენად ერთიანდება. საქველმოქმედო საღამოს დეტალები ჩვენს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღე სამშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ რუბრიკა რისკ ფაქტორს უნდა დაუთმოთ ეთერი. თემა, რომელზეც თიკო ფეიქრიჟულს არაერთხელ უმუშავია, გახლავთ ცელოფნის პარკები, რომელიც დღეისათვის კანონით საქართველოში მისი რეალიზაცია იგრძელება. შეგახსენებთ, კანონი ამოქმედდა 2018 წლის 1 ოქტომბერს. საინტერესოა 3 თვის შემდეგ რა ეტაპზეა საქართველოს სწორედ პარკების რეალიზაციასა და წარმოებასთან. თიკო, მოგესალმები. მართლაც საინტერესოა არაერთი რეპორტაჟის შემდეგ რას მიაღწია საქართველოს დღეს. მოგესალმებით, ნამდვილად ამოქმედდა ეს რეგულაცია და ჩვენ ამის შესახებ დიდი ხანია უკვე ვიცით, ეს არის 1 ოქტომბრიდან, როდესაც აიკრძალა 15 მიკრონზე ნაკლები ცელოფნის პარკების შემადგენლობის როგორც რეალიზაცია, ასევე გაყიდვა, იმპორტი და ასე შემდეგ. 15 მიკრონზე ნაკლები, 15 მიკრონი არის სისქე, ნაკლები არის ის, რაც დაფრიალებს და ყველა ხეზე არის ღობეზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ის პარკებია, რომელსაც გვიდებენ ჩვენ გვიდებდნენ ძალიან თხელი ფრაქციის, აი მაშინ ვერ მოიხება და მოდი 5 პარკში ჩაგიდეფო, რო გეუბნებიან ეგ პარკებია, მე საჩვენებლად რამდენიმე. წნება არასოდესაც ყველაზე უფრო საშიში და საგანმანათლებლო. ყველანაირად აბინძურებს გარემოს ნიკოლოზ ის ლილოში ჩვენ კადრები ქონდა გადაღებული ნაგავსაყრელის გვერდზე არის ღობე, სადაც ეს ცელოფნის პარკებს აფრიალებს ქარი და არის თითქმის ხეივანი გაკეთებული. გამწვანების ნაცვლად არის ფერად-ფერადი ცელოფნების. თუმცა თამარ მეფეზე რომ ჩავივლით, გეგონება საახალწლოა მთელი. ჩვენ ასევე ნანახი გვაქვს შენ დღეს გაიხსენე ის კადრები, რას უშვება პოლიეთილენი, როდესაც ის ოკეანეში ზღვებში ჩადის და ძირითადად იქ ხდება საბოლოო ჯამში ეს ნაგავი, როგორ რამდენი ათასობით და მილიონობით ზღვის ცხოველი იღუპება სწორედ. ყველაზე დიდი ვეშაპი მსოფლიოს სწორედ ამის გარდაიცვალა რომ გაჩნდეს. მოდით ახლა რამდენიმე ცელოფნის პარკს გაჩვენებთ. ეს არის ეს ეხლა შევიძინეთ შენახული კი არ ქონდა. ეს იგრძელება. ჩვეულებრივი საწარმოდან ავიღეთ, რომელიც დღემდე უშვებს ამ პარკს. ეს არის ცელოფნის პარკი, რომელსაც არაფერი არ ეწერია და საქართველოს კანონმდებლობით უნდა ეწეროს და ამაზე შემდეგ ნიმუშზე ვისაუბრებთ. ეს არის 15 მიკრონზე ნამდვილად ნაკლები, ეს უკვე აკრძალულია, ეს არ იხსნება, ამის წარმოება არ შეიძლება, ამას მაინც აწარმოებენ და ეს მაინც იყიდება. ეს არის რომელიც ჩვენ საწარმოდან გვაქვს წამოღებული. ესეც იგივეა, ცოტა ვთქვათ, შეიძლება ეს უფრო სქელი იყოს, მაგრამ ვერ მიხვდები ნიკოლოზ, ეს არ არის აუცილებელი რომ მე და შენ ანუ მომხმარებელმა ვიცოდეთ, რომელი რამ სისქეა და მიკრონ ზომით ვიაროთ. თუმცა მაინც ძალიან მარტივია. ეს არის კანონმდებლობა. არც ისე მარტივია, ეს მაგალითად არ ვიცით, 15-ზე ნაკლებია თუ 15-ზე მეტი, ნანიკო. არა, ვიცი, მე უბრალოდ მე უკანონო პროდუქტში მიდებენ თუ არა ჩემს პროდუქტს, რასაც ყიდულობ, ვერ გავარებ. ჩვენმა სტუმარმა არაწერია. 1 ოქტომბრამდე ვიდრე კანონი ამოქმედდებოდა, მოგვიტანა პოლიეთილენის პარკები და გითხრა, რაც უფრო სქელია პარკი, ეს იმას ნიშნავს, რომ ის უფრო ჯანმრთელია. 1 აპრილიდან აიკრძალება
ყველანაირი ცელოფნის პარკები წარმოება და ისაც ეხება რეალიზებას და ყველაფერი. მაგრამ ეხლა სან იმპორტის საერთოდ ყველაფერი, მაგრამ ეხლა ნახეთ, კანონმდებლობით უნდა ეწეროს ამ პარკს, თუ ის არის კანონის შესაბამისად ნაწარმოები და ეს არის საქართველოში, უნდა ეწეროს, რომ ეს არის ამადა ამ საწარმოში, რაც აწერია ამ შემთხვევაში, სისქე არანაკლებ 15-16 მიკრონისა არა, უნდა ეწეროს კონკრეტულად რამდენი მიკრონია და ასევე უნდა ეწეროს შემადგენლობა. ანუ აქ ჩვენ ამითი ვერ მივიღებთ მაინც სრულ ინფორმაციას, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ზუსტად რა პარკი, ესეც საწარმოდან არის წამოღებული, თუმცა ესეც არ არის სრულფასოვანი ინფორმაცია დატანილი. თითქოს, მაგრამ საბოლოო ჯამში ესეც კანის დარღვევა. მოდით ჩვენ რეპორტაჟი ვნახოთ, რომ არ დაგვიგვიანდეს რეალურად რა მდგომარეობა არის, სად იყიდება ეს პარკები, რატომ იყიდება, ვინ აკონტროლებს და ვინ ვერ აკონტროლებს იმას, რაც დღეს ხდება ცელოფნების ირგვლივ და შემდეგ უკვე განვაგრძოთ საუბარი. ბოლო წლებში მთელმა მსოფლიომ ბრძოლა გამოუცხადა პლასტიკისგან დამზადებული შესაფუთი მასალების მოხმარებას. გარემო ყველაზე მეტად სწორედ პლასტიკის პროდუქციით ბინძურდება, განსაკუთრებით ეს ეხება ფართოდ გავრცელებულ ეგრეთ წოდებულ პლასტიკის პარკებს. ეს პრობლემა მწვავედგა საქართველოში, შესაბამისად საქართველოს მთავრობამ ჩვენი მწვანე პოლიტიკის და გარემოს დაცვითი პოლიტიკის ფარგლებში მიიღო რეგულაციები, რომელიც უკვე 2018 წლის 1 ოქტომბრიდან ამოქმედება და ეტაპობრივად უზრუნველყოფს ერთჯერადი პარკების მაქსიმალურად ხმარებიდან ამოღებას. ეს განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა 2018 წლის 14 სექტემბერს გააკეთა. 1 ოქტომბრიდან კი საქართველოში მთავრობის 472 დადგენილების საფუძველზე 15 მიკრონზე ნაკლები სისქის შემცველი პლასტიკის პარკების წარმოება, რეალიზაცია და იმპორტი აიკრძალა. აქვე განისაზღვრა 3 უწყება, რომელიც აკრძალულ პლასტიკატის მიმოქცევას ყველა ეტაპზე გააკონტროლებდა. საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სახელმწიფო საქვეუწყებო დაწესებულება გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტი პარკების წარმოებისას, საქართველოს ფინანსთა სამინისტრო პარკების იმპორტისას და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანო პარკების რეალიზაციისას. არის სპეციალური დანადგარი მიკრომეტრი, რომელთაც ხდება კედლის გაზომა, ამ პარკის კედლის გაზომა. ეს არის 23 მიკრონი. ეს პარკი არის 23 მიკრონიანი, კი ბატონო. შპსგ პლასტი უკვე რამდენიმე წელია პლასტიკატისგან ცელოფნების პარკებს აწარმოებს და საქართველოში რეგისტრირებულ რამდენიმე ბრენდულ მარკეტსა და მაღაზიას ამარაგებს. 1 ოქტომბრიდან კანონის შესაბამისად უკვე მაღალი მიკრონის მქონე ცელოფნების წარმოება დაიწყო. საწარმოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ 15 მიკრონიანი და მასზე სქელი პარკების წარმოება უფრო მომგებიანია. შესაბამისად, დაბალი სისქის ცელოფნის გამოშვება მათ ინტერესშიც არ შედის. ჩემთვის უფრო მომგებიანია მიკრონი რო სქელია, მოხდებით პარკის კედელიც სქელია, წონა მეტია. აი სიტყვაზე პირობითად რო ავიღოთ 7 მიკრონია პარკს თუ ყიდიდი თეთრ ნახევრად, ეხლა 15 მიკრონიანს გაყიდი 3 ნახევრად. წარმოების პროცესი იგივე გაქვს, ხარჯი იგივე გაქვს, ეკონომიურად დენს ვიძახი, უშახებს. ანუ ხარჯი იგივე გაქვს და იგივე საწარმოებ. რაოდენობას უფრო სწორედ მეც აწარმოებ წონიდან გამომდინარე. და წარმოებისთვის მომგებიანია. წარმოებაში საშუალოდ ყოველთვიურად 100-დან 120 ტონამდე პლასტიკის პარკებს აწარმოებენ, რაც ადგილობრივ ბაზარზე იყიდება. მათი კონტროლი გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს ზედამხედველობის სამსახურს ავალია. ამ დროისთვის მაკონტროლებელ უწყებას მხოლოდ ერთი საწარმო აქვს შემოწმებული, სადაც დარღვევები არ აღმოჩნდა. უნდა იყოს ინფორმაცია, თვალხილული ინფორმაცია უნდა იყოს, რომელიც არ უნდა იყოს დაფარული. ამ ინფორმაციაში უნდა იყოს წარმოებელი ვინ არის, უნდა იყოს რამდენი რასისკის არის და უნდა იყოს შემადგენლობა დატანილი. ყველა პარკზე სათითაო. ყველა პარკზე უნდა იყოს, მოთხოვნით ყველა პარკზე უნდა იყოს. თუ არ არის, მე ჩვენი კუთხით ვიტყვი, ზედამხედველობის დეპარტამენტი თუ არ არის, მას აქვს უფლება ადმინისტრაციული სამართლებრივ კოდექსით ითვალისწინებს ამაზე სანქციებს, ეს არის 500 ლარის ჯარიმა, ოღონდ აუცილებლად არის კონფისკაციით. კანონმდებლობის თანახმად თითოეულ პარკზე, რომელიც რეალიზაციაში ხდება, აუცილებლად უნდა იყოს დატანებული ინფორმაცია. 472 დადგენილების მე-6 მუხლში წერია, რომ პლასტიკის პარკზე დატანილი უნდა იყოს პლასტიკის პარკის მწარმოებელი, პლასტიკის პარკის სისქე, პლასტიკის პარკის შემადგენლობა. ინფორმაცია პარკზე უნდა განთავსდეს გამოსაჩენ ადგილას, ხედვის ერთ არეალში, დაუშვებელია ინფორმაციის გადაფარვა სხვა წარწერით ან ნახატით.
პარკზე განთავსებული ინფორმაცია მომხმარებლისთვის უნდა იყოს ადვილად წასაკითხი და გასაგები. ნიშანდებამ და აღწერილობამ შეცდომაში არ უნდა შეიყვანოს მომხმარებელი. სხვა შემთხვევაში ასეთი პარკების რეალიზებაში გაშვება აკრძალულია, თუმცა სავაჭრო ობიექტების დიდი ნაწილი სწორედ ამგვარი პლასტიკის პარკებით ვაჭრობს. ხშირად ნახავთ 15 მიკრონზე ნაკლების შემადგენლობის პარკებსაც. აი ეს პარკები, ამას არ ეცა, ამას გულისხმობ. ხო, ეს უკვე დაბლა გვაქვს, აღარ უმაშობთ ამათ. ამასაც იყენებთ? არა, აღარ ვიყენებთ. მაგას ვიყენებთ ჭადის. ეს დახს დაბლაა უკვე, всё, ეს ექვემდებარება განადგურებას. ეს ძველი დარჩენილი პარკი. ამას აღარ იყენებთ? აღარ. რამდენი ხანია? რა გინდა შვილო? და არ ვიყენებ, სანამდე გავძლებ მანამ. Ну, ვიყენებთ აი შეხედე იმაში ვაფენთხან, ჩვენ გვჭირდება, ვიყენებთ ჯერჯერობით სანამ გვაქვს ცოტა. მე ხა გვჭირდება რა ვქნათ აბა ამას რაში ჩაუნდებ. მაშინ ფას რო ვეუბნებით ხალხისგან უკმაყოფილებაა და მეტი გზა არ გვაქვს. კანონდარღვევით რეალიზებული ცელოფნის პარკების კონტროლი, აღმოჩენა, კონფისკაცია და დაჯარიმება მუნიციპალიტეტს აბარია. თუმცა ამ დრომდე მათი მხრიდან კონტროლი არ განხორციელებულა. თბილისის მერიაში აცხადებენ, რომ ზედამხედველობის ფუნქციის გადაბარებას სხვა უწყებისთვის აპირებენ. ამ კანონზე მუშაობა მოგახსენებთ, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა. დაახლოებით 2-3 წლის განმავლობაში ჩართული იყო მის მომზადებაში არაერთი საერთაშორისო თუ ადგილობრივი ექსპერტი. ჩარტა არაერთი შეხვდა როგორც მწარმოებლებთან, ასევე გადამამუშავებლებთან, პლასტიკის პარკების და ბიზნეს ოპერატორებთან. შესაბამისად, თითეული სიტყვა, რაც ამ დადგენილებაში არის ჩაწერილი, ყველა ეტაპზე იყო შეთანხმებული ყველა, ასე ვთქვათ, მონაწილე მხარესთან, ვისაც შეიძლება ეს შეხებოდა. ეს ალბათ მუნიციპალიტეტებს უნდა მიმართოთ, თუ რატომ არ ხდება ჯერჯერობით კონტროლი და მკაცრი მონიტორინგი. ჩვენ ამაზე სტატისტიკა არ გვაქვს. სამწუხაროდ ხდება თუ არა დაჯარიმება. ვიცით, რომ ძალიან აქტიურად მუშაობს შემოსავლების სამსახური და იმპორტს ძალიან მკაცრად აკონტროლებენ. ვიცით, რომ ჩვენი ზედამხედველობა წარმოების პროცესს აკონტროლებს, ხოლო შესაბამისად მუნიციპალიტეტებს უნდა მიმართოთ, თუ როგორ ხდება პლასტიკის პარკებზე რეალიზაციაზე კონტროლი. სანამ მუნიციპალიტეტი მიმოქცევაში არსებულ ცელოფნების პარკების კონტროლს არ ახდენს, სავაჭრო ობიექტებში სულ უფრო მეტი გამყიდველი მოიხმარს კანონმდებლობით აკრძალულ პოლიეთილენის ნაწარმს და ამაზე პასუხს არავინ სთხოვს. ეს არის 15 მიკრონზე ნაკლები, ხო, რაც არის მოხმარებიდან ამოხებული. ეს რაც გამოდის მაგას ვუყურებ. საიდან მომავალ ეს პარკები? რა ვიცი, რა ჩამოატარებ ხო, მე რა ვიცი, საიდან მივიღებ. ანუ ამის გაყიდვა რო არ შეიძლება თუ სტანდარტს ემორჩილება უნდა ეწეროს აჭაზე ეწერა კი ჩემო არა სათითაოდ უნდა ეწეროს არა სათითაოდ არ აწერია ეს გაძვირებულ ფასში ლაროციანი ესი გაძვირებული რომ შემოვიდა ადრევაძლებით რა არის ახლა ლაროცია ვინ თქვენ თვითონ ყიდულობთ ამას და ჩვენ ყიდულობთ ხო რა თქმა უნდა ხვევით არის აქ პარკების ოფტავი და იქიდან მაგრამ გაძვირებულია ეს ადრინდელია შემორჩენილია ეს ამოღებულია მოხმარება ხო რატო არ შეიძლება 1 ოქტომბრიდან კანონმდებლობა შევიდა ძალაში რომ ესეთი პარკები რეალიზაციაში არ უნდა იყოს გავანადგუროთ არ ქონდათ ინფორმაცია ამის შესახებ არა შემორჩენილი იყო და მიდო კიდე ამათური მაინც ხო მithqidi აბა ხო გადავალო არ შეიძლება ეს ხა სავაჭრო ქსელებში ძირითადად საქართველოში დამზადებული პლასტიკური პარკებია მიმოქცევაში. ერთ-ერთი საწარმო, რაც ბაზრობებს ამარაგებს, მოთხოვნის შესაბამის სავალდებულო ინფორმაციას თითოეულ პარკზე არ ანთავსებს. საწარმოს წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამგვარ სიტყვიერ შეთანხმებას მინისტრთან მიაღწიეს. ამ პარკებს რატო არ აწია? კანონმდებლობაში ხო არის, რომ სათითაოდ უნდა მინისტრთან შესრულებდა ილაპარაკეს და სიტყვიერ შეთანხმება იყო, რომ სავალდშეც მოთხოვნის შესაბამისად რა. ვინც ითხოვს ვაწერთ ვინც ითხოვს აწერთ კი კანონი ხო ერთი უნდა იყოს ხო მაგრამ მინისტრთან შესრულები და ილაპარაკეს და შემოთხოვნის შესაბამისად და ჩასწორებაც იქნება არის ალაპარაკები და არის მარტო ჩვენ არ ვაკეთებთ ამას ყველა საწარმოები ეგრე ეკეთებენ როგორც აღმოჩნდა აქ წარმოებული პარკების სტანდარტსაც არ შეესაბამება სისქის გამზომა ხელსაწყო მიკრონის ზომა 15-ზე ნაკლები აჩვენა რაც ჩვენი კანონმდებლობით აკრძალულია 7 მიკრონი აწერია კი ბატონო მერე. ზუსტად 50.
ერთი კედელი უნდა იყოს, არ უნდა იყოს 15-ზე ნაკლები, ხო? ერთი კედელი, 4 კედელი რამდენი იყო? 51, ხო? ხო და ერთი კედელი რო გავსინჯეთ, იყო 10 მიკრონი. გამიჭირე? ესე იგი სტანდარტს არ აკმაყოფილებს. აღნიშნული საწარმო გარემოს დაცვის სამინისტროს ზედამხედველობის სამსახურს არ შეუმოწმებია შესაბამისად კანონდარღვევით წარმოებული ცალოფნები ქვეყნის შიდა ბაზარზე დაუბრკოლებლად გადის და რეალიზაციასაც არავინ აკონტროლებს. კიდევ ერთი მაკონტროლებელი მთავრობის დადგენილების მიხედვით საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურია, რომელთა მიერ 1 ოქტომბრიდან დღემდე იმპორტირებული 312,358 კილოგრამი პლასტიკის პარკებიდან 2175 კილოგრამი განადგურებულია. თუ საბაჟოზე დაფიქსირდა, რომ ნაწარმი არ შეესაბამება საქართველოს კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს, ხდება ამ პროდუქციის დაუყოვნებლივ, ან უკან მიბრუნება ექსპორტიორ ქვეყანაში, ან განადგურება. დიახ, და ყოფილა ფაქტი რომ უკან კი, ბევრი ფაქტი იყო თავიდან, როდესაც ცვლილება შევიდა ძალაში, მაგრამ ამ ფაქტებმა ნელ-ნელა იკლო სიმართლე რო გითხრათ. ამას ხსნიდნენ იმით, რომ უფრო ადრე განახორციელეს შეკვეთა, შესყიდვა იყო წინა თვეებში განხორციელებული და დაიგვიანა პროდუქტმა და ასე შემდეგ. საბოლოოდ 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკური პარკების დიდი ნაწილი მაინც უპრობლემოდ არის მიმოქცევაში საქართველოს ტერიტორიაზე და მისი კონტროლი ვერ ხორციელდება. 2019 წლის 1 აპრილიდან კი აკრძალვა ნებისმიერი სისქის არაბიოდეგრადირებადი პოლიეთილენის პარკების წარმოებას და გამოყენებას შეეხება. ვის დაექვემდებარება ამ დროისთვის საზედამხედველო კონტროლი ჯერ ცნობილი არ არის. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ჩვენ შემოგვერთა კავკასიის გარემოს დაცვითი რეგიონალური ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი სოფო ახობაძე. მოგესალმებით ქალწულს. პირველ რიგში მინდა გავაკეთო რაღაც კომენტარი კონკრეტულად ამ რეპორტაჟზე, როდესაც ერთ-ერთი საწარმოს წარმომადგენელი ამბობს, რომ ჩვენო პირადად ჰქონდა მოლაპარაკებაო მინისტრთანონ, ალბათ სამინისტროს წარმომადგენლებს გულისხმობდა და ჩვენო შეგვიძლიაო, რომ 7 მიკრონის პარკი გამოუშვათ, უბრალოდ იქ რო გაზომეს, ესე იყო. გამონაკლის კანონი ამ შემთხვევაში უშვებს და ვინმეს აი ამ კანონის მიხედვით, რომელიც აგერგვიდებს საქართველოს დადგენილება, მთავრობის დადგენილება 472 გამონაკლის უშვებს. რა თქმა უნდა, კანონი გამონაკლის არ გულისხმობს, თუმცა ალბათ გასათვალისწინებელია ის გარემოებაც, რომ ერთბაშად ამ აკრძალვის აღსრულება საკმაოდ დიდი გამოწვევა არის. მით უმეტეს მაშინ, როდესაც თქვათ ვლაპარაკობთ მხოლოდ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს რესურსებით ამის გაკონტროლებაზე. თუმცა ეს ერთბაშად არ იყო შეგაწყვეტინებთ ამას წინსრებით, ძალიან ბევრი თვე ქონდა, ძალიან ბევრ საუბრობდნენ ამაზე და გაფრთხილებული იყო ყველა ბიზნეს ოპერატორი. მე მგონი დაახლოებით 3 წელი იყო ამაზე საუბარი, რომ ჩვენ გადავდივართ და ვიღებთ ახალ კანონს. თუმცა რაც ხდება, ვნახეთ ახლა ჩვენ. რა თქმა უნდა, გეთანხმებით, რომ იყო გაფრთხილება, თუმცა ფიქრობ, რომ მაინც ამას ძალიან დიდი ხანი სჭირდება. თუნდაც იგივე რომ გავითვალისწინოთ ევროპის ქვეყნების გამოცდილება, მაგალითად იგივე გერმანიის მაგალითზე იყო, თქვათ, აკრძალვა, შემდეგ ზეწოლის შედეგად გაუქმდა კიდევაც რაღაც პერიოდით და შემდეგ თავიდან აიკრძალა, ჩაითვალა, რომ საზოგადოება არ იყო კარგად მომზადებული და სწორედ ამიტომ კანონის შემუშავების პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, რომ საზოგადოება მაქსიმალურად იყოს ჩართული და ინფორმირებული. ინფორმაცია საზოგადოებას ვინ უნდა მიაწოდეს, არის თუ არა კონკრეტული უწყება, რომელსაც ევალება საინფორმაციო კამპანია ჩაატაროს, თუნდაც სავაჭრო ობიექტებში და აუხსნას, რატომ არ უნდა გაყიდონ 15 მიკრონზე ნაკლები პარკები, თქვათ ამ შემთხვევაში. ის რაც კანონით უკვე აკრძალულია. რა თქმა უნდა, აქ არის ბევრი უწყება არის ჩართული ამ პროცესში. აქ არის, რა თქმა უნდა, ჩვენი სამინისტროს როლი მნიშვნელოვანი. თუმცა კიდევ ერთხელ ხას უსმევ, რომ მთავრობამ უნდა შეაფასოს, რამდენად აქვს სამინისტროს საკმარისი რესურსი და შესაძლებლობა. ადამიანური რესურსი, რა თქმა უნდა. ამ აღსრულება არის მეორე. ანუ
ჯერ მოდით ვისაუბროთ კანონი რო ძალაში შევიდა ქალბატონო სოფო ამის აღსრულებაზე არავის არ უფიქრია არ გამოიყო სამსახურია რომელიმე სამსახურს არ დაევალა ამის მონიტორინგი უნდა დაევალა მაგრამ აქ არის საუბარი არა მხოლოდ ჩვენ სამინისტროზე არის საუბარი მუნიციპალიტეტებზე რომლებმაც ეს პროცესი ასევე პარალელურად უნდა აკონტროლონ რამდენად და სამინისტრომ რომელმაც საზღვარი უნდა გააკონტროლოს საბაჟო პუნქტი როდესაც ჩემოდის ეს უნდა იყოს მთავრობის ერთიანი პროგრამა და ყველა უწყება უნდა იყოს დარაზმული ამ კანონის აღსრულებაზე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და არ უნდა იყოს მხოლოდ ერთი სამინისტროს პასუხისმგებლობა ეს ჩემი ხედვა ესეთია თუმცა კანონიც ამას ამბობს რომ უფლებამოსილოებები არის გადანაწილებული ამ მიმართულებით და ყველა უწყება უნდა ჩაერთოს ვინ არის მაკოორდინირებელი რა თქმა უნდა არის მთავრობის როლი და ამიტომ ფიქრობ რომ ცოტა უფრო მაღალ დონეზე უნდა ავიდეს ამ საკითხის კონტროლიც და ამ საკითხის აღსრულებაც მეორე რაც არის ცნობიერების ამაღლება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფიქრობ ყველა ადამიანი უნდა იყოს მზად იმისთვის რა კონდეს ეს შინაგანი მოთხოვნილება რომ იცხოვროს სუფთა გარემოში. კვანტიცის ხშირ შემთხვევაში რატო არის გადასაგდები სელოფის პარკები? რატომ არის ეს პარკები ჩვენი ჯანმრთელობისთვის და გარემოსთვის ცუდი? ამას რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ გავიგებთ ჩვენ შემოგვერთება ორგანიზაცია სენის წარმომადგენელი კახარუხაი, რომელიც დეტალურად გვეტყვის თუ რატომ აღარ უნდა ვიყიდოთ მაღაზიებში აი ესეთი სელოფის პარკები. დაგვალოდოთ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გუნდებით პირდაპირ ეთერში ჩვენ შემოგვერთა კახარუხაია არასამთავრობო ორგანიზაცია სენის წარმომადგენელი რომელიც ნარჩენების მართვის ტექნოლოგიის პროგრამას ხელმძღვანელობს. კახა მოგესალმებით პირველ რიგში ვიდრე განვავრცო რამდენ სელოფის პარკს მოიხმარს თითოეული ადამიანი საქართველოში და როგორია ეს მაჩვენებელი თქვა ევროპის უკვე განვითარებულ ქვეყნებში. მოგესალმებით მიესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ბოლო კვლევების მიხედვით სოფლიოში მოიხმარება ყოველწლიურად 4-5 ტრილიონი ერთეული პოლიეთილენის პარკი. საქართველოს თანამონაწილეობა ამ მონაცემებში გამოიყურება შემდეგნაირად 2 მილიარდი ერთეული მოიხმარებოდა ყოველწლიურად. ერთი ადამიანი დაახლოებით წელიწადში მოიხმარს 500-დან 600 ერთეულამდე პოლიეთილენის პარკს. როდესაც ირლანდიაში არის 14. ჩვენზე უფრო მეტი მოხმარებაც არის მაგალითად ჩინეთში დღის განმავლობაში მოიხმარება 3 მილიარდი ერთეული. თუმცა რამდენი და რამდენი ვართ ჩვენ? რიცხვები საშუალო მაჩვენებლებით ერთ-ერთი საშუალო მაჩვენებლები გვიკავია ჩვენ. ევროპაში დანიასა და ფინეთში მაჩვენებელი ერთი და იგივეა ერთი ადამიანი წლის განმავლობაში 4 ცალ პლასტიკის პარკს მოიხმარს წელიწადში თიკო მე და შენ ნანიკო 500-დან 600 ესეთი განსხვავება არის ჩვენს შორის მინიმუმ ეს რო განვავრცო თქვა თემა ეს რაზე არის დამოკიდებული გასაგებია რომ აქ აკრძალვები დიდი ხანია უკვე დიდი ხნის წინ დაიწყო თუმცა აკრძალვების გარდა თვითონ ფინეთსა და დანიაში ნამდვილად არსებობენ ბევრად მოქალაქეობრივი პოზიციის მქონე ადამიანები თვით შეგნება რომელსაც მაღალ დონეზე აქვს და უბრალოდ იციან რომ ეს არის მავნე და არ უნდა შეიძინონ არის ამის ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი იცით რა თქმა უნდა ესეც არის ანუ ეს არის ყველაფერი ერთმანეთთან დაკავშირებული პირველ რიგში დავიწყოთ იქედან რომ ამ ქვეყნების მთავრობას აქვს კონკრეტულად ნარჩენების მართვაზე როცა ვსაუბრობ თავარი მიზანი არის ნარჩენების რაოდენობის შემცირება და ეს შემცირების პოლიტიკა ტარდება ყველა დონეზე და მათ შორის იგივე ცნობიერების ამაღლების კუთხით თითოეული მოქალაქეს აქვს ეს გაცნობიერებული და შეაქვს მნიშვნელოვანი წვლილი რომ მაქსიმალურად ინდივიდუალურად შეამცირონ წარმოქმნილი ნარჩენი. აი ხა ფინეთზე ვლაპარაკობდი თუ გაცნობთ ფინეთში არც იყიდება თიკო ჰელსინკში ჩვენ როდესაც ვიყავით ესეც ცელოფანს რო გინდოდეს ვერ იყიდება. რომ არ იყიდება ნიკოლას და მინისტრთან შეთანხმებით ჩუმად არ ბეჭდავს ვიღაცა 7 მიკრონიანს მაგაზე საზოგადოებამ არ იცის რატო არის ეს ცუდი. მე მაგალითად როგორც კი ეს გადაცემა მქონდა და რო უთხარი ჩვენს მაღაზიაში რას გისლისა კაცო შენო და თვითონ მომხმარებელს აბაო ჩანთებით ვიარო როცა მთელი ევროპა ბადეებით დადიან ან
საღალდის პარკებით და ყიდულობენ. სქელი მრავალჯერ ედიტას ჩვენთანაც თითქმის ყველა მსხვილ მარკეტს აქვს და მე მაგალითად რამდენიმეს შეძენილი მაქვს და მაგითი შევდივარ. თუმცა ფასიანია და ძალიან ბევრი გასაგები დაიწყეს 3 წლის წინ ევროპაში დაიწყეს 23 წლის წინ მაგრამ ჩვენთან ამის მეტი არაფერი არ მომხდარა რომ მომხმარებელსაც და გამყიდველსაც აუხსნა რომ არ უნდა მოიხმარონ ბევრი პარკი და რატომ არ უნდა მოიხმარონო ნიკოლოსმა რას გუშავებსო აი რომ გითხრათ ორივე თქვათ ბატონო კახა რატომ მოდი ისე სტატისტიკური ინფორმაცია მოვიშველიოთ 1950 წლიდან 2015 წლამდე სოფლიოში წარმოებული იქნა დაახლოებით 8.3 მილიარდი ტონა პლასტიკის ნაწარი რომ გადავიყვანოთ ეხლა ეს ვიცით რომ სოფლიო ოკეანეში არის მცურავი პლასტიკის კუნძულები ხო და წყნარ ოკეანეში არის ერთ-ერთი ესეთი კუნძული აი ტეხასის შტატში ორჯერ დიდი არის მაგალითად ერთ-ერთი კუნძული რომელიც წყნარ ოკეანის ზედაპირის დაახლოებით 1%-ში შეადგენს და ამ ფართის დასაკავებლად პლასტიკის ნაწარმს გაჭირდა მხოლოდ 80,000 ტონა თუ გადავიანგარიშეთ ამ ციფროვან მონაცემზე ყველა პლასტიკის ნაწარმი მოხდეს სოფლიო წყლებში სწორი იქნება ის პროგნოზი რომ სოფლიოში ძალიან მალე თევზზე მეტი პლასტიკის ნაკეთობები აღმოჩნდება 2050 წლის ეს იყო გაეროს მონაცემები ბოლოს და შევეხოთ აი ამ პლასტიკის ეკოტოქსიკურ ბუნებას თვითონ ეს პოლიეთილენის ნაკეთობა ეროვნული და საერთაშორისო კანონმდებლობით სახიფათო ნარჩენი არ არის მაგრამ ჩვენთვის ადამიანები ხო არ არის ტოქსიკური არ არის მუტაგენური არ არის დაუშვათ ალებადი და ასე შემდეგ ხო არც ერთ თვისება ეს ამას არ გააჩნია მაგრამ გრძელვადიან პერიოდში როდესაც ის განიცდის თერმულ დაშლას გარემო პირობებში ის გამოყოფს საშიშ ქიმიურ ნიტრებებს როგორიც არის კეტონები ალდეჰიდები და ასე შემდეგ მეორე მხრივ შევხედოთ მისი არაპირდაპირ უარყოფითი ზემოქმედება გარემოზე და ადამიანის ჯანმრთელობაზე არის ის რომ თუ ის დაიწვება არასათანადო დანადგარში ის გამოყოფს წვის არასრული წვის პროდუქტებს დიოქსინები ფურანები და ასე შემდეგ რომელიც პირდაპირ უკავშირდება ადამიანის ჯანმრთელობის გაუარესებას ნიადაგში იწვევს. ეხლა ნიადაგის ნაწილი ნახოთ. ეს პოლიმერია თუ ის დაიშლება მონომერებად, გარემო პირობებში და თუ კი არა, ყველა ვარიანტში იშლება და შემდეგ მიდის მის სიღრმისეული დაშლა, მონომერებად იხლიჩება ეს ხდება ნიადაგში. ნიადაგისგან წვი დისპერსიული მასით ხდება პროდუქტებში, პროდუქტებიდან გადადის ადამიანის ორგანიზმში და ბოლო კვლევებით უკვე ადამიანის სისხლში აღმოჩენილი არის პოლიეთილენის კვალი. პოლიეთილენის კვალის ზეგავლენა ადამიანის ჯანმრთელობაზე ბოლო კვლევებით გვეუბნებიან, რომ ის იწვევს გულის დაავადებებს, ის იწვევს იმუნიტეტის დაქვეითებას და ძალიან საშიში და მაღალ რისკენ დაავადებებისკენ მივყავართ ამ პოლიეთილენის გავლენას ადამიანის ჯანმრთელობაზე. შეგვიძლია ცალსახად დავაბრალოთ პოლიეთილენის პარკებს იმ დაავადების მომატებაა და ასაკის დაკლება, რაც დღეს ხდება ჩვენთან საქართველოში. აი, ცალსახად დავაბრალოთ, არ დავაბრალოთ, ამის თქმა მე გამიჭირდება, უბრალოდ შეიძლება იმ აქციების გაკეთება, რომ ერთ-ერთი მოთამაშე ამ საკითხში არის პოლიეთილენის ნაკეთობები. და შესაბამისად შეიძლება ითქვას, ეხლა ცხოველები რომ ჭამენ და ზღვის ძუძუმწოვრები ამას ჭამენ. ფოტო გვინახავს ჩვენი ძალიან ბევრი ჭამენ და იღუპება უამრავი თუნდაც წითელ ნუსხაში შეყვანილი ჯიშები ამიტომ გავუფრთხილთ ძალიან თვალსაჩინო არის ცხოველების შემთხვევაში იმიტომ რომ ბევრი ფოტო არის რომ პირდაპირ ჩანს თუ როგორ ან მოგუდა შეყოფილი და რომ აქ საქმე გვაქვს უბრალოდ როდესაც ცხოველები ამას მიირთმევენ უბრალოდ ივსება საჭიროთმომნელებელი სისტემა და ამ შემთხვევაში ცხოველები და ფრინველები იღუპებიან არა მისი ტოქსიკური მოქმედების გამო უცბად ის არ კლავს არამედ შიმშილი კლავს, იმიტომ რომ კუჭი გადავსებული აქვს და საჭმელს დამატებით საკვებს ვეღებულობს. ფილმი გავუშვით ერთ რაღაც რომელიღაცა ტელეარხის გადაღებული ევროპული, როდესაც დადიოდნენ უჭრი გაჭრეს ერთ-ერთი გადამფრენი და ამოიღეს იმდენი პლასტიკი, რომ სწორედ ამისგან იყო ის მკვდარი და ასევე თუ გახსოვთ მეორე კადრები იყო, როგორ იჭერენ ამ ფრინველებს რაღაც პატარა ზონს უყოფენ და იქიდან უთავისუფლებენ რომ ამათ განაგზავნონ. თუმცა თიკო მთაში არ ვიცი ალბათ ყველა ყოფილვართ გვინახავს ზრუხები როგორ ჭამენ ჩვეულებრივ პოლიეთილენის პარკებს, იმიტომ რომ მას შეიძლება არომატი აქვს რაღაცა კონკრეტული საჭმის ის ჩვეულებრივად. და მარილიანია ხოლმე ხშირ შემთხვევაში და ამიტომ მარილიანის შეფუთვის ვიზიდავს. პოლიეთილენი არ არის სასარგებლო, მეტი ძალიან საზიანოა, იცის ძალიან დიდმა ნაწილმა სოფლიოსი, ვთქვათ. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ იმ თითოეულ ადამიანამდე მივიყვანოთ
მოვიყვანოთ ეს, რომ არ არის კარგი, მათ უნდა შეამცირონ როგორც მოხმარება, ასევე გაყიდო და ის რომ არაუშავს შვილო ცოტა გადამრჩა, ამასაც გავყიდი და მე კიდე ამას უფრო იაფად ვიყიდი, ვთქვათ, ეს არ არის, არავის არ ვატყუებთ ამითი, ჩვენ თავს ვაზიანებთ. რა გავაკეთოთ მაგისთვის, რომ ცნობიერება ცოტა ავამაღლოთ? პირველ რიგში რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ ამ პრობლემის გაშუქებას ასე დიდ დროს უთმობთ და ძალიან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველაზე ეფექტური მიდგომა. საერთოდ ევროპის ქვეყნებში როგორც წესი ეს პროცესი იყო ხოლმე ესეთი ტრენდი იყო დანერგილი, ვთქვათ, ნარჩენების შეგროვების ან განსაკუთრების პლასმასის არ გამოყენების პოპულარული ადამიანების მხრიდან, ანუ რაც უფრო მეტი ადამიანი, თუნდაც თქვენ გაუწევთ პოპულარიზაციას ამ მიდგომას, რომ ეს გახდეს კარგი ტონი ქვეყანაში და ყველა იმ თქვენმა მიმდევარმა აიტაცოს და განავრცოს. ეს მესმის, მაგალითად, ეს გასაგებია, მაგრამ ჩვენ ვართ, თქვათ, თითოეული ადამიანი ძალიან ინდივიდუალურად ვიღაცას მოვწონ ვარ და შეიძლება გააკეთოს და ვიღაცა პირიქით სპეციალურად არ გააკეთებს, იმიტომ რომ მე ვაკეთებ. თქვათ, ეს ძალიან ისეთი გასაგებია. აქ მთავარი უნდა იყოს სახელმწიფო პოლიტიკა, ეს კი, მაგრამ რეკლამამდე მე და ქაბატონი სოფო საუბრობდით, ჩვენ ძალიან ხშირად გვინახავს მაღაზიაში ადამიანი, რომელიც კატეგორიულად ეწინააღმდეგება პოლიეთილენის პარკს და სულ ფიქრობ, სადაურია ეს ადამიანი და ხშირ შემთხვევაში ეს ადამიანი არ არის ქართველი და ჩამოსულია ევროპიდან. ანუ ჩვენც ასე უნდა მოვიქცეთ, უარი უნდა ვთქვათ პარკებზე. იცი რა არის? ვერ იტყვეს, იმიტომ რომ მე მაგალითად ყოველთვის ვცდილობ რომ და ხმამაღლა ვამბობ რომ იცით ხელით წავიღებ, როცა ცოტა ნივთი მაქვს, მირჩევნი ან ჩანთაში ჩავიყარო და ფლად ესეც ნუ დავუკარგავთ თანამოქალაქეებს ამ დამოკიდებულებას. არა, მაგრამ უფრო ხშირად მაინც ევროპელები ჩხუბობენ. ძალიან მცირე რაოდენობა ქართველების შეამჩნევთ თუ დააკვირდებით რომ ძალიან მცირე რაოდენობა ჩხუბობს და არ უნდა ზედმეტი, თუმცა მესმის რომ მხოლოდ აგრძალვა არ არის გამოსავალი. ძალიან მნიშვნელოვანია რომ იყოს წამახალისებელი ღონისძიებები. მაგალითად, იგივე ქართულის ქსელს ხშირად აქვს ხოლმე, იგივე აი ეს მრავალჯერადი გამოყენების პარკის მარკეტების რამდენიმე ქსელში შეძენილი მაქვს და ამას ვყიდლობ. გასაგებია, ესეც ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობა არის, რაც მართლა მისასალმებელი არის, როდესაც თქვათ აქვთ ეს, მაგრამ მე კიდე ვიქوار სახელმწიფო რომელმაც მიიღო ეს კანონი და მართლა იმდენ ხანს ვემზადებოდით, რომ ბოლოს გვეგონა რომ აღარ მიიღებდნენ და 1 ოქტომბერს მართლა წინ გადადგმული ნაბიჯი არის 1 აპრილიდან იგივე დადგენილების მიხედვით საერთოდ აიკრძალება აპარკების გამოყენება, მაგრამ ამასობაში ამ კანონს ვერ ეწევა ვერც სახელმწიფო თვითონ რომ აღასრულოს ეს ყველაფერი და შესაბამისად ვერც მომხმარებელი და ის ვინც ვაჭრობს ამ პარკებით. მაგალითად მუნიციპალიტეტი რომელიც ვერ ასრულებს აღსრულებას ვერ ახერხებს და ამბობს რომ სხვას უნდა გადააბაროს ეს ვალდებულება, რაზეც თქვათ უკვე კანონში ხათარი გაწერილი რომ მუნიციპალიტეტს ევალება. აი როგორ შეიძლება ვთქვათ ეს აღსრულება მართლაც რომ მოხდეს? სახელმწიფომ რა უნდა გააკეთოს? იცით რა, პირველ რიგში უნდა გამოვიდეთ იქიდან რომ ეს არის ჩვენი ნაკისრი ვალდებულება და მის აღსრულებაზე არის ქვეყანა პასუხისმგებელი და პასუხისმგებელი არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ მთავრობა, რომელიც მათ უნდა დაავალოს მუნიციპალიტეტს, რაც ნიშნავს მუნიციპალიტეტი ამბობს რომ იცით მე მოვიფიქრებ ვინ უნდა აღასრულოს ეს და გიპასუხებთ. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამაზე გაკეთდეს შესაბამისი რეაგირება. თუ მთავრობა ამბობს რომ მისთვის ნამდვილად არის იგივე მწვანე ეკონომიკა და ნარჩენების მართვა პრიორიტეტი და არა მხოლოდ ნარჩენების მართვა, ეს საკითხი პირდაპირ უკავშირდება საქართველოში იგივე სხვა დარგების, მაგალითად ტურიზმის განვითარებას. ანუ ჩვენ ვილაპარაკეთ რა ზიანი მოაქვს პარკებს ჯანმრთელობისათვის, მაგრამ ვიზუალურად რამდენად აი კახეთის მიმართულებით წასვლა ყოველთვის აი ჩემთვის არის მტკივნეული, როცა ვხედავ აი ამ ნარჩენებით. თამარ მეფეზე გაიარეთ, აქვე არის კახეთი არის. კახეთი არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მიმართულება და ვიცი რომ მუნიციპალიტეტის ძალებით ხდება ხოლმე, მთავრობა აიძულებს მუნიციპალიტეტებს ხოლმე რომ დაასუფთავონ საკუთარი ძალებით, მაგრამ ამ იგივე მთავრობა თუ კი აიძულებს მუნიციპალიტეტს რომ აღსრულებაზეც იმუშაონ, მაგალითად აი ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, აი როცა ჩავდივართ მუნიციპალიტეტებში, ისინი ყოველთვის ამბობენ რომ ჩვენ გვაქვს არჩევნები, ჩვენ აი ნარჩენების კონტროლს თუ კი centrალური უწყება განახორციელებს, ჩვენთვის უმჯობესია. უნდა მოახდინეს მთავრობამ აუცილებლად მუნიციპალიტეტებზე რომ მათ აღასრულონ. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი მაინც არის რომ შეიქმნას სახელმწიფოში ისეთი
ისეთი ქარხნები არის თუ ფაბრიკები, რომლებიც გადაამუშავებს პოლიეთილენი იქნება ეს საბურავები და ასე შემდეგ. მარჩენების მართვის კოდექსის ყველაზე საუკეთესო აღსრულების ვარიანტი ეს არის. მე მინდა უბრალოდ ახლა წარვადგინო მესამე სტუმარი, არ მინდა რომ მისთვის ცოტა დრო დაგვრჩეს. ეს არის ინიციატივა ძვირფასი პლასტმასას დამფუძნებელი ეკა კობახიძე, რომელიც მუშაობს ახალგაზრდების ცნობიერების ამაღლებაზე და კონკრეტულად მუშაობს პლასტმასას გადამუშავებაზე. ჩვენთან დიდი საწარმო ესეთი მე ჯერ ვერ მივაკვლიე და არ არის უხეშად ვთქვა კუსტარული საწარმოები, მაგრამ ამათაც ძალიან დიდი გზა უნდა მივცეთ რომ განავითაროთ. ეკა გამარჯობა პირველ რიგში. თქვენი ინიციატივა არის საინტერესო, რატომ დაიწყეთ და რა ინიციატივა არის? ძვირფასი პლასტმასა რატო არის, როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ რომ ძალიან ცუდია ეს პლასტმასა? მოგესალმებით პირველ რიგში, მე ვესალმებით თქვენს მაყურებელს. ძვირფასი პლასტმასა იმიტომ რომ ძვირფასი პლასტმასა არის რეალურად პროექტი. ეს არის საერთაშორისო ონლაინ პლატფორმის ნაწილი და თვითონ მათი მოფიქრებულია ძვირფასი პლასტმასა, ანუ ეს სახელი ჩვენ არ მოგვიფიქრებია. ანუ ჩემი ორგანიზაცია არის მილენიუმ საქართველო და მილენიუმ საქართველოს პროექტი არის ძვირფასი პლასტმასა. რის შესახებაც ჩვენ გავიგეთ დაახლოებით 1 წლის წინ ესპანეთში და ჩვენთვის ძალიან დიდი სიურპრიზი იყო, რომ თურმე არსებობს და თურმე ჩვენი ძალებით შეგვიძლია რაღაცა გავაკეთოთ. რაც შეგიძლიათ გააკეთოთ? ანუ თვითონ პროექტი მდგომარეობს იმაში, რომ ახალგაზრდებს თავისი ხელით კრაფტული, handmade დანადგარების აწყობა შეუძლიათ, სულ 4 დანადგარი, შრედერი, ღუმელი, ექსკრუშერი და ინჯექშენი. ანუ თქვენი დააწყოთ? მას ვაწყობთ კი ჩვენი მოხალისეების დახმარებით, რა თქმა უნდა. თქვენ თვითონვე ამუშავებთ ამას? კი, ჩვენ შეგვეძლება, როდესაც დასრულებული იქნება, ჩვენ უკვე შეგვეძლება უბრალოდ ჩვენ უნდა გავიაროთ სკრინინგის პროცედურა, ამასთან დაკავშირებით ჩვენ გარემოს დაცვის სამინისტროში აქტიური კონსულტაციები. და ასევე რეგისტრაცია მოგვიწევს, რახან უნდა შევაგროვოთ პლასტმასა, ნარჩენები და ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე რეგისტრაციის, ასე ვთქვათ, ვალდებულებას გვაკისრებს სახელმწიფო. ანუ რა ეტაპზე ხართ და როგორ ჩავერთოთ? იმიტომ რომ მე პირადად დიდი სურვილი მაქვს, რომ მივიღო მაგალითად მონაწილეობა, ან ვიცოდე მაინც ეს მავნებელი პროდუქტი სად მივიტანო. კი, მე შევინახავდი დიდი სიამოვნებით და რომ ეცედინებოდა ერთი კონკრეტული ადგილი, თქვა თუნდაც ბატარეები სად გადავაგდო პლასტმასის ბოთლები, ქაღალდი სამსახურში დამაქვს უკვე რამდენი ხანია მწვანე ყუთები გვიდგას ჩვენ და იქ სეპარაციის ზონები შეიძლება ქალაქის მასშტაბში არის განთავსებული. მაგალითად ჩემი სკოლაში დგას თქვენს მიერ განთავსებული ურნები და იქ მე ვერ შევდივარ. რომელ სკოლაში? არ მიშვებენ. ერთ-ერთი არ ვიცი რეკლამაში არ ჩამეთა. საატანი ბავშვი ჩა. არა, დევადილას არის უკვე და შეგიძლიათ. ან როგორ შევაგროვოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სად მივიტანოთ? როგორ გავაკეთოთ? რა გავაკეთოთ? ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ჩვენ ვაპირებთ რომ გავხსნათ სეპარაციის პუნქტები, ამ ეტაპზე მიმდინარეობს მოლაპარაკებები სხვადასხვა იგივე კაფეებთან, ოფისებსაც ველაპარაკებით, ასევე გვინდა რომ გავაკეთოთ რაღაცა ცოტათი მასშტაბური ივენთები იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანების ასე ვთქვათ ცნობიერება ამაღლდეს და ზუსტად როდესაც ვსაუბრობდით თუ სახელმწიფომ როგორ უნდა დაარეგულიროს. ჩვენთვის ცნობილი გახდება თქვენ როდესაც ამას დაგოთ. ჩვენ ახლა 2 წუთი დაგვრჩა, უბრალოდ მინდა რომ რაღაც წინ უფრო წინ როგორ უნდა წავიდეთ მაღაზიაზე ვისაუბროთ, თუნდაც ის უკვე რა კომპანიებიც არსებობენ. მაგალითად პირველი კომპანია, რომელიც ჩვენ ჩავწერთ ერთ-ერთი, ის აბსოლუტურად გადაერთო და კანონის შესაბამისად უშვებს თითოეულ ცელოფნის პარკს. მას ხომ შეუძლია ასევე ბიოდეგრადირებად პარკზე გადაერთოს, როდესაც 1 აპრილიდან ახალი კანონი შევა. რა თქმა უნდა, უბრალოდ ორი სიტყვით მინდა ვთქვა, ცნობიერების ნაწილზე ჩვენი პროგრამის ფარგლებში შემუშავებული იქნა როგორც თავისუფალი გაკვეთილების ფორმატისათვის გაკვეთილების პროგრამა სპეციალური და რომელიც ჩატარდა რამდენიმე სკოლაში წარმატებით, ასევე შემუშავებული იქნა ჩვენი პროგრამის ფარგლებში სილაბუსის სამაგისტრო სწავლების საფეხურისათვის და მას გამოიყენებს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი და იმედი მაქვს სხვა უნივერსიტეტის მიბაძავენ მას. ანუ სილაბუსი მოიცავს მთლიანად ნარჩენების მართვის სექტორს, დაწყებული საერთაშორისო ვალდებულებები და მიმდინარე კანონმდებლობით, ტექნოლოგიებით, საქართველოში ასებული ინფრასტრუქტურით და ასე შემდეგ. ეხლა ორი სიტყვით რა ეშველებათ ამ კომპანიებს, ხო, რეალურად შეძლებენ თუ არა გადაიარაღებას ექსპერტი, რომელიც მოამზადებს სახელმძღვანელო დოკუმენტს, როგორ უნდა მოახერხონ გადაიარაღება, საიდან უნდა მოიძიონ ნედლეული, რომელი არის ბიოდეგრადირებადი და კომპოსტერებადი ნედლეული და როგორი იქნება წარმადობა ამ საწარმოებს. ამ ყველაფერზე იქნება სახელმძღვანელო დოკუმენტი სამუშაოებული. ჩვენ ამ დოკუმენტს საახლობით მომავალი წლის იანვრისთვის გვექნება და გავავრცელებთ ამ კომპანიებს.
ამასწრებენ 1 აპრილიდან გადაიარაღებას ის საწარმოები. ხო, აი მოასწრებენ არ მოასწრებენ, ამაზე პასუხის გაცემა გამიჭირდება, იმიტომ რომ ეს არის ტექნიკური საკითხი, რომლის დაგეგმვას და აღსრულება ჭირდება დრო. გარკვეული დრო და კანონი უკვე იციან, რომელიც 1 ოქტომბრიდან არის შესული. ინიციატივა 2010 წლიდან იყო ქვეყანაში და დღემდე, ხო? ერთ-ერთი გარემოს დაცვის მინისტრი ამბობდა გუჯა, რომ სკოლაში უნდა შევიტანოთ ეს საგანი და ბავშვებს თავიდანვე უნდა ვასწავლოთ თუ როგორ მოვექცეთ ნაგავს. აღსრულება ამ ეტაპზე დარჩა. მხოლოდ აღსრულებაში მე როგორც აღნიშნე, ძალიან კარგია ეს ინდივიდუალური ცალკეული ინიციატივები, რომლებიც პროექტებს ეფუძნება, მაგრამ ეს არ არის ნამდვილად არ არის საკმარისი. რა მოხდება მე როცა პროექტი დამთავრდება? თუ მთავრობამ წამახალისებს, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა რატომ არ ხდება დღეს წყაროსთან დახარისხების დანერგვა ქვეყანაში, იმიტომ რომ არ არის მეორადი პროდუქტების ბაზარი, რომლებიც გამოიყენებენ ამას და იმისათვის რომ ეს ბაზარი განვითარდეს, ჭირდება შესწავლა და წამახალისებელი ღონისძიებების გატარება მთავრობის მიერ როგორც პროგრამის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, კომპანიები არიან, უკვე ვინც ამ ნარჩენებს იბარებენ და გადაამუშავებენ საწესეთათვის. მაგრამ ტენდენცია გვაჩვენებს რომ ეს ძალიან ბევრი ქარხანა როგორც კი აი რაღაცა სტიმული აქვს მუშაობს შემდეგ იხურება და აი ამას სჭირდება ანალიზი და პროგრამული მიდგომა ასევე არის შემოსავლის წყარო და არის საკმაოდ წარმატებული ბიზნესი იმ ადამიანებისთვის ვისაც ეს აქვს გაკეთებული ამიტომ ამის გადამუშავებაზე ვინც იზრუნებს და ბიზნესის პასუხისგებლობაც ეს არის რომ სოციალური საწარმოების შექმნას და ისეთი ნედლეული გამოშვას რაც პირდაპირ იქნება ჯანმრთელი და ჯანსაღი და ეს არავნებს გარემოს ძალიან დიდი მადლობა. ცელოფნების თემა ნანიკომიცის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი თემაა და მე აუცილებლად დაუბრუნდები თუნდაც ავწილოთ და ნახოთ როგორ იქნება რა შედეგი გვექნება ამ დროისთვის. მადლობთ თქვენ საინტერესო სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებთ. ყველას ვალდებულებაა რომ დავიწყოთ მზადება 1 აპრილისათვის და მოვიშოროთ. 1 აპრილი არ იყო 1 აპრილი ხო? ხო, დღეს 1 აპრილი არ უნდა იყოს, მაგრამ 2 აპრილისთვის. ახლა კი რეკლამას უნდა დავუთმოთ, რომ რეკლამის შემდეგ ზუკა ხუციშვილი შემოგვერთება, რომელიც მის ახალ პროექტზე ისაუბრებს და ასევე გელოდებათ სიმღერის პრემიერა. დაგველოდეთ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ზუკა ხუციშვილი არის ჩვენი სტუმარი როგორც რეკლამის წინ. გითხარით დიდი მადლობა ზუკა რომ მოხვედით ჩვენ განსაკუთრებულად გვიხარია რომ შენ ხარ დღეს ჩვენთან სტუმრად და განსაკუთრებულად გვიხარია რომ გიოს შემდეგ შენ ესე აქტიურად დაიწყე მისი მემკვიდრეობის გამოტანა ახალი ინტერპრეტაციით, შენი ვერსიით და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ გზას შენ აგრძელებ. ძალიან თავიდან რომ დავიწყოთ, ძალიან პატარა იყავი როცა შენ გამოხვედი სცენაზე გიოსთან ერთად, ზალკე კარიერაც ჰქონდა ხო? არ იყო რთული ასეთ დიდი აუდიტორიის წინაშე ესე პატარა ბავშვისთვის გამოსვლა და სიმღერის შესრულება. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. აი ესეთ რეგიონს როგორ უყვარდა რამდენჯერ არის აქ დავყოფ. ჩვენ გვექნება საშუალება ბოლო გიოს სტუმრობა ვაჩვენოთ მაყურებელს ცოტა ხანში. მადლობა დიდი ეგ არ ვიცოდი ძალიან გამეხარდა. როგორ გითხრათ, სიმართლე რომ გითხრათ, ეხა უფრო ნერვიულობ. ბევრად ვიდრე ბავშვობაში, იმიტომ რომ ბავშვობაში რაღაც სხვანაირად აღვიქოვდი ბავშვობაში, ჩემთვის ისე ვერ ვიაზრებდი ამ ხელა აუდიტორიის წინ დადგომა, სიმღერა, რაღაცა ეს ლამაზი წუთები იყო ჩემთვის ბებად მრჩება, მაგრამ ეხა ბევრად დიდი პასუხისგებლობა მაქვს. ეხლა მაქვს იმდენად რთულია ეს ჩემთვის, რა თქმა უნდა, გიოს მერე და ბევრი ფაქტორია, რაც ხელს მიშლის ჯერჯერობით და უნდა რაღაცა უნდა დაუძლიო და გადავლახო, რა თქმა უნდა და ბევრად მეტი პასუხისგებლობა მაქვს მსმენელის მიმართ, ეხლა ვიდრე მქონდა ბავშვობაში, მე მაგას შედარწმუნებული ვარ და ბევრი რამეც მაქვს დასამტკიცებელი და აუცილებლად დავამტკიცებ ამას ხალხსაც და ამათ ჩემსაც დავამტკიცებ, რომ მედია რომ იმაყებს ჩემით. დარწმუნებული ვარ, ახლა მაყურებელი ხედავს სულ პატარა ზუკას. როგორ მახსოვს მე ეს ძალიან კარგად მახსოვს რომელიც ვერ იაზრებდა იმ წუთას იმ პასუხისგებლობას რასაც გზნობს ახლა თუმცა შენ ძალიან წარმატებული კარიერის შემდეგ შენ ქონდა ძალიან დიდი პაუზა აღებული ამბობდე რომ გარდა ტეხის ასაკი ხმა ძალიან ბევრი სხვადასხვა პრობლემებზე საუბრობდნენ ახლა უკვე როდესაც გაიზარდე შენ დიპლომატიური სამსახურით ხარ დაკავებული და პარალელურად მაინც გადაწყვიტე რომ დაუბრუნდე სცენას რა იყო ამის განმაპირობებელი მიზეზი იცით რა არის რა თქმა უნდა ეს იყო გიო იმიტომ რომ გიო რო იყო გიო იყო აი რა ვიცი ხა მამის ქებაზე ალბათ არ ჩავმართმევთ რაღაც ამ პარტაუნებად მაგრამ გიო იყო რაღაც კედელი იყო ის ცა იყო რაც აი ყოველთვის იმ თხელა ადამიანი იყო რომ არ ჭირდებოდა უბრალოდ რა რომ რაღაც დამტკიცება ვინმესთვის რაღაც ყოველ ხალხს უყვარდა ხალხი უყვარდა
ადამიანებთან ურთიერთობა უყვარდა და გიოს მე ისე რამდენი დროც არ უნდა გავიდეს ეს ტკივილი არ განელდება, მაგრამ რაც ვისწავლე და რაც ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ მე არ მივცემ უფლებას გიოს სიმღერები, რომ რაღაცა ცოტა მტვერი დაიდოს და დავიწყებას. მე არ მიეცემ ალბათ დავიწყებას, მაგრამ მე მინდა რომ მამა ჩემის სიმღერები ის ლამაზი საქმე რომელსაც გიო, ზურა, ელენე, მიშა, გიოს ბენდი აკეთებდნენ. რასაც ერთად ძალიან გვერდზე დაგვიდგნენ ეს ულამაზესი ხალხი და ერთად ვაგრძელებთ იმ ულამაზეს საქმეს, რასაც გიო აკეთებდა და ეგ მიხარია ყველაზე ძალიან მე რა. ზუკა, გიოს დამოკიდებულება როგორი იყო? მაშინ როდესაც ჩვენ გქონდა ეს მუსიკალური პაუზა, უნდოდა რომ სცენაზე დაბრუნებულიყავი, რაც გეუბნებოდა? სუცდილობდა, მაძალებდა, სულ რაღაცა წინდა რომ რაღაცა იმ სიმღერას, მაგრამ ნუ განათლებას მივხედე, მე რაღაც სხვა გარდატეხის პერიოდი და მეთქვა, მაგრამ ეხლა ამ პერიოდის მერე, ამ ძიმე პერიოდის მერე მგონია რომ ყველაზე კარგი დრო არის რომ მამაჩემს ის სურვილები აუსრულო, რომელიც სამწუხაროდ რაღაცა ვერ აუსრულებს და ბევრი არც მაგიოსთან ერთად ბევრად მეტის გაკეთება შემეძლო, მეტი სიმღერები ყველაფერი წინ მქონდა, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ მოხდა და ამიტომ გიოსთვის მე ამას გავაკეთებ და რა თქმა უნდა ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა ეს ჩემთვის რომ ხარისხიანი იყოს გიოს რაც შეეფერება და იმედია რომ ყოველთვის რაღაცა იქიდან საიდანაც მიყურებს იამაღებს შემით. ახლა ჩვენც გვიხარია მაყურებელსაც უხარია ალბათ შენი დანახვა და სმენა, მაგრამ გიოს ყველაზე მეტად გაუხარდებოდა და უხარია კიდევაც ალბათ ის რაც ხდება ახლა ჩვენ სტუდიაში. და ის კადრები რომელიც ახლა პარალელურად გადის გიო და ზუკა, ეს სიმღერა ძალიან პოპულარული იყო და ატაცებული ქონდა სრულად საქართველოს. და სხვადასხვა აი პერიოდის გიოს ახლა შენ ძალიან გავხარული. ზუკა, ზუკა და ბენდი ასე ქვია თქვენ პროექტს გიო და ბენდი ერქვა. რაღაცა არ იყო საჭირო ძალიან ჩახლართვა მე მარტივად და ლაკონურად. და რეპერტუარზე ზოგადად გეგმებზე რომ მოყვე, ნუ მე მესმის რომ აი ეს ხაზი რომელსაც და ნიშა რომელიც გიოს ქონდა, ნუ ლუღაშვილმა მითხრა ერთხელ და ზუსტად მახსოვს ხოლმე, აი ისეთი თბილისური ინტონაციაო, აი არავის არ ქონდა როგორცო გიო მღეროდა, აი ნამდვილი თბილისელი მომღერალი იყო, რაც მართლა საოცრად ეგზოტიკური და განსაკუთრებული იყო. აი ამ ნიშით რეპერტუარის თვალსაზრისით, შემოქმედებით პოლიტიკის განსაზღვრის თვალსაზრისით, ტექსტ ყველაფერი ამ ნიშით გააგრძელებ მოღვაწეობას თუ შენ შეეცდები რომ რაღაცას კიდევ უფრო ინტერპრეტაციები შეიძლება. ის რა არის, აი ახლა ზუსტად მე მგონი იყო საუბრობდით რაღაცა ცოტა ხნის წინ რომ აი გიოს იმდენად შესხორცებული ქონდა თავისი სიმღერები, რომ აი სხვანაირად თითქოს ვერ იმღერებ, მაგრამ მე მაინც შევეცდები რომ მამა ჩემის კოპიო არ ვიყო, არ გადმოვიტანო მისი. ჩემი სიტყვა თქვა, აი გიოსთან სხვა რაღაცა ქონდა. მე შეიძლება სწორად ვიმღერო ყველაფერი, გაწერილად, მათემატიკურად გავთო. მაგრამ გიოს ქონდა გულიდან ამოსული, სული მღეროდა და ეგ არ ვიცი მე მაგ თუ არა, რა მე არასოდეს არ ნახავს ცოტა ხაჟი და გაიგებს. მე არასოდეს არ შევეცდები რომ მოვიპარო მამა ჩემს რამე. მე შევეცდები რომ მამა ჩემის საქმე გავაგრძელო იმით იმ გაკვეთილებით და იმ ნიჭით რამაც მაგან მაჩუქარა. ხო და ახლა შენ სიტყვას სულ რამდენიმე წუთში ეთქო მაყურებელს, მომგონი დროა უკვე მოვიწვიოთ სტუდიაში. მიშა ჩეკურიშვილი, ელენე ვახანია და ზურა მახნიაშვილი, ზუკა წამო გადავიდეთ ჩვენ სტუმრებთან. არაჩვეულებრივი სტუმრები შემოგვიერთდნენ ადამიანები, რომლებიც გიოსთან ერთად მუშაობდნენ დიდი ხნის განმავლობაში და ახლა უკვე ზუკასთან ერთად გააგრძელებენ სიმღერას. მინდა პირველ რიგში თქვენ კითხოთ, აი როგორი დამოკიდებულება გქონდათ ამ იდეასთან დაკავშირებით? თქვენი მხრიდანაც იყო ეს მზაობა, რომ ან სურვილი ესეთი დაჟინებული, რომ ზუკას გაეგრძელებინა? იცი რა იყო ესეთი პაუზა, რომელმაც რაღაცა არ ვიცი ჩვენ. ძალიან იცით ახლა ამის წინა ისტორია და ძალიან გაგვახარა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, რომ აი ისევ გიოსთან ტრიალებთ, ისევ გიოს წრეზე ვართ, ესე ვთქვათ. და არის ახალი ხმა, ახალი იდეები, ჯერ მიდის გადაწერა იგივე სიმღერების, ახლიდან გაკეთება ზუკას მიერ და დაინჩინგენ გათამამებულები ვარ ძალიან, იმიტომ რომ ყავს ესეთი მუსიკოსი, როგორც არის ზურა მახნიაშვილი, ელენე ვახანია, ნუ თვითონ ზუკა, არ ვიცი, მაია ჯორჯიაძე ჩვენს გვერდზეა და აი ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთებას ვფიქრობ და ვაპირებ და მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. ბიჭიდან გამომდინარე და ასე შემდეგ. პირველი იქნება საახალწლო კონცერტი თუ არ ვწდები, ხო ზუკა? სხვათა შორის 6 წელი თითქმის ყოველ წელს 1 იანვარს გიოს ქონდა ოტიმში კონცერტი და იცით რამდენი ადამიანი ელოდებოდა ამას და რაღაცა წელსაც არ გაუცრუებთ იმედებს და იმედია გიოს სახელით და
გიოსთვის გავაკეთებთ ისეთ კონცერტს, როგორც შეეფერებოდა მის მსმენელს. და ახლა უშუალოდ ზუკას პრემიერა უნდა შედგეს ჩვენს ეთერში. ზუკას პრემიერა. რაც შეგვისრულებთ და მე მგონი დროა რომ მაყურებელს გავაცნოთ ეს სიმღერა. კი, ზურა, ეს არის გაიღიმეს სიმღერა, რომელიც გიოს ძალიან უყვარდა. ულამაზესი სიმღერაა და რა თქმა უნდა მხიარული, იმიტომ რომ მოდის ახალი წელი არის ახალი იმედები, ახალი ლამაზი დღეები გველოდება და რაღაცა ცოტა უნდა გავამხიარულოთ მაგრამ. კი, ნამდვილად აბა წარმატებები და გისმენთ დიდი სიამოვნებით.
სტუმრებისათვის, არაჩვეულებრივი პრემიერისათვის გაგვამხიარულეთ, არაჩვეულებრივი ემოცია შემოიტანა და დარწმუნებული ვარ, ახალ წელს ყველა ასე გამხიარულდება თქვენთან ერთად. ზუკას და ბენს წარმატებები ძალიან დიდი. მოკლედ ვიცეკვეთ, დავიღალეთ მე და ნიკო. გავაგრძელოთ ახლა გადაცემა. საახალწლო წიგნის ფესტივალი ახლოვდება და თუ რა წიგნები იქნება ფესტივალზე წარმოდგენილი, ამას გავიგებთ მარიამოსაგან. მან განსაკუთრებული თარგმანი ამოარჩია და მისგან გავიგებთ ახლა რომელ თარგმანზე გააკეთა არჩევანი. მარია, მოგესალმები. Თანთა შუადღემშვიდობის ამ ფესტივალზე, საახალწლო ფესტივალზე ძალიან ბევრი საინტერესო თარგმანი იქნება, რომელსაც მე განსაკუთრებით ველოდი. დღეს ერთ-ერთს წარგიდგენთ, ხოლო დანარჩენზე უკვე პარასკევს უშუალოდ ფესტივალიდან მოგიყვებით და დღეს მინდა რომ წარგიდგინოთ ტოლკინის ასეთი წიგნი, შობის პაპის წერილები, ალბათ ყველაზე მეტად ეს წიგნი თუ შემოიტანს წინა საახალწლო განწყობას. კლასიკოსები ბავშვებისთვის სწორედ ასე ჰქვია სერიას, რომელიც ამ წიგნს გვთავაზობს. ტოლკინი არის ცნობილი როგორც ფენტეზი ჟანრი ავტორი და მისი ავტორობით ჩვენ ვიცით წიგნები, ბეჭდების მბრძანებელი, ჰობიტი და ასე შემდეგ. ამჯერად კი ამ წიგნში მოთავსებული არის მისი წერილები, 4 შვილი ჰყავდა ტოლკინს, ჯონი, მაიკლი, ქრისტოფერი და პრისცელა და მათ 20 წლის განმავლობაში, სანამ ისინი ელოდებოდნენ თოვლის პაპისგან წერილებს, ტოლკინი წერდა და უყვებოდა იმ სამყაროს შესახებ, სადაც თოვლის პაპა თავის მეგობრებთან და სხვა პერსონაჟებთან, პოლარულ დათვთან, ელფებთან, გნომებთან და სხვა პერსონაჟებთან ერთად ცხოვრობდა. თუ რა ხდებოდა იქ, ეს წიგნი ასევე არის ილუსტრირებული, მინდა გაჩვენოთ. და ეს ილუსტრაციებიც ეკუთვნის სხვათა შორის ტოლკინს, ის ყოველთვის ურთავდა ასეთ ნახატებს, წერილებს, რომ მის შვილებს უკეთ შეძლებოდათ, რომ აღექვათ სამყარო, სადაც უშუალოდ თოვლის პაპა ცხოვრობდა. და მე მინდა რომ რამდენიმე დაგათვალიერებინოთ და რამდენიმე წერილის შესახებ მოგითხროთ, რომელიც მე განსაკუთრებით მომეწონა, რომ უკეთ გაიგოთ რაზე არის საუბარი. აი თქვენ ხედავთ პირველ ილუსტრაციას, რომელიც როგორც უკვე გითხარით, ტოლკინს ეკუთვნის, გვერდზე არის წერილი, რომელიც ამ ილუსტრაციას მოყვება. კალიგრაფია რადიკალურად განსხვავდებოდა მამის კალიგრაფიისგან, ბუნებრივია და ამ წერილში ვკითხულობთ, რომ გავიგე მამიკოსთვის, გიკითხავს როგორ გამოვიყურები და სად ვცხოვრობ. აი ეს არის ჩემი სახლი, მე დავხატე ჩემი თავი და ჩემი სახლი. ნახაც გაუფრთხილდეთ, იმედია არ დავაგვიანებ, მალე დავბრუნდები და ჩრდილოეთ პოლუსზე ბარდნისო, ასეთ ინფორმაციასაც აწოდებს ბავშვებს. შემდეგ ილუსტრაციაზე უკვე ძალიან საინტერესო ამბავია, 1926 წლით თარიღდება ეს წერილი და თქვენ ხედავთ ფერად ფოიერვერკს, რომელიც პოლარულმა დათვმა მთელი მარაგი ერთიანად ააფეთქა და აქ წერს წერილში, რომ ეს იყო მსოფლიოში უდიდესი აფეთქება და ფეიერვერკი, როგორც კი ხო, ყველაზე დიდი აფეთქება, როგორც კი რაც კი ოდესმე ყოფილა. ჩრდილოეთი პოლუსი ერთიანად გაშავდა, ცაზე ვარსკვლავები შეიყარა, მთვარე 4 ნაწილად დაიმტვრა და მთვარეზე მცხოვრები კაცი ჩემს ბაღში ჩამოვარდა. საწყალმა ბლომად საშობაო შოკოლადი შემიჭამა, სანამ გამოკეთდებოდა და მთვარის დასაწებებლად და ვარსკვლავების თავიანთ ადგილებზე დასამაგერებლად დაბრუნდებოდაო. და შემდეგი წლის წერილში უკვე ვკითხულობთ, რომ 1928 წლის ბოლომდე ფეიერვერკები აღარ გვექნება. პოლარულმა დათვმა თავის ბიძაშვილს, დიდ დათვს, ჩვენთვის უფრო მეტად აკაშკაშებას თხოვა. ერთი კვირის წინ კი კომეტა დავიქირავე, რომ მის შუქზე საჩუქრები შემეფუთა, მაგრამ დიდად ვერ ივარგა პოლარულ დათვს, არც წელს მომატებია ჭკუა. კომეტა იქირავა თოვლის პაპამ, როგორც ჩანს მის სამყაროში. შემდეგ ილუსტრაციებსაც ხედავთ, მაგალითად, აი ამ ილუსტრაციაზე საპონი დარჩება პოლარულ დათვს კიბეზე და ფეხი აუსრიალდება იმ დროს, როდესაც ფუთით ამანათები ჩამოაქვს საწყობიდან დარბაზში და ესე დაიბნევა მისი საჩუქრები. აქ უკვე ნორვეგიიდან ჩამოტანილი ნაძვის ხე არის, რომლის გარშემოც თოვლის პაპა თავის მეგობრებთან ერთად აანთებს ამ ნაძვის ხეს და მის გარშემო ესე იგი მხიარულობენ. და ხშირად ხდება ხოლმე ისე, რომ თოვლის პაპას ვერ მოაქვს ყველა ის საჩუქარი, რომელსაც ბავშვები მას აბარებენ ხოლმე და ამის მიზეზი სხვადასხვა არის. ტოლკინი კი მოგვითხრობს ასეთ რამდენიმე ამბავს, მაგალითად, როდესაც პოლარული დათვი გადაწყვეტს, რომ მიიღოს ცხელი აბაზანა და იმდეხას გაჩერდება აბაზანაში, ჩაეძინება და ესიზმრება, რომ დამდნარი აისბერგით ესე იგი ცურავს და სელაპებზე ნადირობს და იმდეხანს გაატარებს აბაზანაში, რომ ქვედა სართულზე წყალი
წყალი ჩამოვა და ყველა იმ საჩუქარს დააზიანებს, რომელიც ბავშვებისთვის აქვთ მომარაგებული. აქ თქვენ შეხვდებით პერსონაჟებს, სახელად მაგალითად ელფს ილბერეტს, რომელიც მდივანი არის, თოვლის პაპას, ასევე შეხვდებით გნომებს, გობლინებს, თოვლის კაცებს, გამოქვაბულის დათვებს და პოლარული დათვის დისწულებს, ასევე პასკუს და ვალკოტუკას, რომლებიც ბიძას ესტუმრებიან და მასთან დარჩებიან. და არა მხოლოდ თოვლის პაპა, ასევე წერილებს ბავშვებს წერს ხოლმე ხან პოლარული დათვი, ხან ელფი და ეს კალიგრაფია სწორედ პოლარული დათვის გახლავთ და ეს მისი წერილი არის, რომელიც უკვე ბოლო ილუსტრაციად არის მოყვანილი და ბოლოს ერთ ამბავს მოგიყვებით კიდევ, ამინდა რომ სხვა ამბის ილუსტრაცია გაჩვენოთ, გთხოვთ რომ შევცვალოთ გამოსახულება. დიახ, აი აქ ესეთი საინტერესო ამბავი ხდება 1932 წელს პოლარული დათვი გავა სახლიდან და დაიკარგება გობლინების გამოქვაბულში და შემდეგ თოვლის პაპა მიდის რომ მოძებნოს პოლარული დათვი მისი მეგობარი და აღმოაჩენს გამოქვაბულის ნახატებს და ხელოვნების ისტორია ერთგვარად იწყება იმ გამოქვაბულებით, რომელიც არის ალტამირაში, ტასილში და ლასკოში აღმოჩენილი. თქვენ კადრში ხედავთ ახლა ნამდვილ ორიგინალ გამოქვაბულების ნახატებს და ეს უკვე გვერდით გახლავთ ტოლკინის მიერ დახატული გამოქვაბულის ნახატები, რომელსაც ის თავის შვილებს უგზავნის. ეს წიგნი ანუ 20 წლის განმავლობაში დაწერილ წერილებს აერთიანებს და ალბათ ნამდვილად საუკეთესო საჩუქარი იქნება ბავშვებისთვის და ძალიან კარგ წინა საახალწლო შეგიქმნით. წიგნი უკვე გაყიდვაშია და ფესტივალზე ბუნებრივია იქნება წარმოდგენილი. დიდი მადლობა მარიამ ჯანელიძეს, ნამდვილად გვამოგზაურა პოლარულ დათვთან ერთად, გადაცემას კი ვაგრძელებთ უკვე სტუმრებთან ერთად. ნიკა ესაკია, საქმემოქმედო ფონდ ცხოვრება მშვენიერიას დამფუძნებელი და გიორგი რიჟამაძე, ასევე ფონდ ცხოვრება მშვენიერიას დირექტორი. მოგესალმებით. ვიდრე საუბარს როგორ გეკადრებათ, მაყურებელს ვეთყვი, რომ ეს ორი ადამიანი ატარებს ხვალ კონცერტს, რომელიც სტარდება 3 ადამიანის დასახმარებლად. პირველ რიგში მოდი ვთქვათ, ვის ვეხმარებით ხვალინდელი კონცერტით. ხვალინდელი ღონისძიებით ჩვენ ვეხმარებით ანი მამულაშვილს, რომელიც ტელეკომპანია არის, ლუკა ალიბეგაშვილს და კეთი ქარომიძის. ანი მამულაშვილი 32 წლისა, ლუკა 23 წლის და კეთი 15 წლის. ღონისძიება დაგეგმილი იყო რომ გამართულიყო დიდ საკონცერტო დარბაზში, თუმცა ჩვენმა ფონდმა გუშინ საღამოთი მივიღეთ გადაწყვეტილება, გამომდინარე იქიდან რომ ბილეთების თანხა თუ კი ჩვენ გადავიხადეთ იჯარის სამწუხაროდ არავინ გვერდში არ დაგვიდგა და მოგვიწია ჩვენ გადახდა და აქედან გამომდინარე იმის მაგივრად რომ გავაკეთოთ დიდ საკონცერტო დარბაზში, ამ ყველაფერს ვაკეთებ თბილისის ივენთ ჰოლში. თუმცა ტერიტორია იგივეა და წინასწარ ბოდიში მოუხადოთ ყველა იმ ადამიანს, ვინც რამე პატარა დისკომფორტს იგივე ხელოვანები გამოვლენ, ვინც იღებდა მონაწილეობას. მე ძალიან მიხარია რომ ერთ-ერთი ჩვენ მეგობარი ანი მამულაშვილისთვის კეთდება ეს და ჩვენ ყველანი აქტიურად ვერთობით ამ პროცესში. ვინ არიან ის ადამიანები, ვინც მიიღებენ მონაწილეობას? მონაწილეობას მიიღებენ ქალაქ თბილისის მერიის ბიგ ბენდი, სრული შემადგენლობით მათი სოლისტებით, ქართული ხმები, ლელა წურწუმიანი და მაკა ზამბახიძე ნონ-სტოპ ბენდთან ერთად და სამეფო ნაციონალური ბალეტი ფოცხიშვილები. ასევე ნიკას ნათქვამს დავამატებ სამწუხაროდ ჩვენ ყველანაირი რესურსი გამოვიყენეთ რომ მაქსიმალიზაცია გაგვეკეთებინა რა თქმა უნდა გაყიდვების კარდაკარ ჩვენმა ბავშვებმა იმასაც აღნიშნავ რომ ხშირად აღნიშნავთ რომ არც ერთი ჩემნაირი ახალგაზრდა არც ნიკა არავინ აქ თანხას არ იღებს და ჩვენი სურვილის ამებ დავდივართ რომ უფრო მეტი სიკეთე გავაკეთოთ და იმ კომპანიებს რომლებმაც სამწუხაროდ ჩვენს ბენეფიციარს უთხრეს პირდაპირ არ იცოდნენ რომ იცით ჩვენთვის ახალი წელი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სიცოცხლის გადარჩენა ეს არის სამწუხარო რეალობა ნამდვილად ერთს დავამატებდი უბრალოდ რომ სანამ აქ თქვენთან მოვიდოდით ძალიან ნერვიულობდით და ნუ ხვალ არის უკვე ეს ღონისძიება და რატომაც სიმბოლურად მოხდა საერთოდ არც ვიცოდით როცა თქვენთან ეთერში ზუკა ხუთშვილი ვნახეთ ჩვენი ფონდის ყველაზე დიდი მეგობარი იყო გიო ხუთშვილი და გიო იყო ადამიანი რომელიც ყოველთვის კონცერტს გვამხნევებდა და სპორტ სასახლეში როცა ჩვენ დიდ ღონისძიებას ვაკეთებდით ყველაზე დიდ მხარდაჭერას ამ ადამიანს გამგზავნებდით გიო ხუთშვილმა თქვა ჩვენს ეთერში რომ მირეკავდნენო საქველმოქმედო ფონდშიო სულ ვცდილობდიო მაგრამ ხანდახანო ისე და ეხა რომ მივხვდიო რა მაგარი საქმე გამიკეთებია რომ აქტიურად ვიყავი ჩვენ დიდი მეგობარი იყო მაგხრივ ძალიან სამწუხაროდ სანამ უშუალოდ ჩვენ არ შეგვეხება ეს პრობლემა ხშირად გვიჭირს გააზრება იმ მნიშვნელობის ქველმოქმედების მნიშვნელობის და სოციალური პასუხისგებლობა დროა რომ ქვეყანაში უფრო მაღალ ხარისხზე ავიდეს მოდით მე ამასობაში სალმე ღვინიაშვილზე მინდა ვთქვა რომ თქვენი სიკეთის ელჩი გახდა სალმე დღეს უნდა ყოფილიყო სტუდიაში თუმცა ობიექტურ მიზეზების გამო ეს ვერ მოახერხა მოდით რომ გითხრათ კიდევ ვის შემოგიერთდათ საბედნიერო რომ შემოქმედი ადამიანები მაინც ქველმოქმედებისკენ არიან ყოველთვის
არის და არიან ჩართულები. სიტყვა თვითონ ეს PR მენეჯერი კომპანიებში რაც ხშირად გვესმის ხოლმე, ჩვენმა ფონდმა გადავწყვეტეთ, რომ აი ეს სტატუსი არ მიგვენიჭებინა სალომესთვის და სალომე გახდა ჩვენი ფონდის სიკეთის ელჩი, აი ამ სტატუსით შემოვიდა ჩვენთან და სხვათა შორის ძალიან დაგვეტყო უკვე და ფონდის სახელიდან გამომდინარე არ წარმოგვიდგინა რომ სალომეს გარდა სხვა შეიძლება და ყოფილიყო ცხოვრება მშვენიერია სიკეთის ელჩი და აქედან გამომდინარე ძალიან ბედნიერი ვართ რომ სალომე დღეს გვერდში გვიდგას და ძალიან გვეხმარება ღონისძიების ორგანიზებაში, PR-ში და ასე შემდეგ. თუმცა ყველა ის ადამიანი არის სიკეთის ელჩი, ვინც ერთი ლარი მაინც გაიგო ადამიანებით გადასაჭრად. კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს, ხვალ სად უნდა შევიკრიბოთ, რათა დავეხმაროთ სამ არაჩვეულებრივ ადამიანს, რომელსაც ყველაზე მეტად ჭირდება ახლა. ხვალ 19 დეკემბერს 20 საათზე გელოდებით თბილისის ივენთ ჰოლში, ფილარ მელიქიშვილის ერთი ნომერი, ანუ იგივე მის სამართზე. საქველმოქმედო კონცერტზე, სადაც ჩვენ გადავარჩენთ 3 სიცოცხლეს, რა თქმა უნდა, ჩვენ ამით არჩერდებით და უფრო მეტ ძალისხმევას ჩავდეთ იმაში, რომ უფრო და უფრო მეტი ძალიან მაგარი პროექტი გავაკეთოთ, მაგარი ხალხის გადასარჩენად. მოკლედ ხვალ ვიკრიბებით ყველანი ერთად ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზის ქვეშ, ანუ პირველ სართულზე გახლავთ ივენთ ჰოლი, რათა დავეხმაროთ სამ არაჩვეულებრივ ადამიანს. მადლობა თქვენ კეთილი საქმისთვის და წარმატებას გისურვებთ. ჩვენი გადაცემა კი ამოიწურა აი ამ კარგ ნოტზე, როგორ გადამდებია სიკეთე მე კიდევ ერთხელ წმუნდები ამაში. გავიყოთ თითო ლარი იმისათვის, რომ ადამიანს გავხმარებულოთ სიცოცხლე. ნახვამდის. ნახვამდის. ნახვამდის.